კოცებო როგორ ხართ? გილოცავთ 2026 წლის დადგომას, ბედნიერებას და სიხარულს გისურვებთ. ამდენ მოლოცვებში ალბათ ისიც შეგხვდებოდათ, გუშინ რა ხდებოდა რუსთაველზე. ახლა ჩვენ შორის მე რო არ ვარ ის ადამიანი, ვისაც უცხოელები აღიზიანებს, კი გეცოდინებათ და მიხვდებოდით. არც ინდოელები, პაკისტანელები, არაბები და ასე შემდეგ, მაგრამ გუშინ რაც ხდებოდა რუსთაველზე, ჩემთვისაც უცნაური იყო და აი ვიდეოც მიდევს და რა ვიცი 1 მილიონ ნახვაზე არის უკვე ასული რამდენიმე საათში და რას გეუბნებათ ეგ ვიდეო? იმას ხო არ გეუბნებათ, რომ კალაძე მე მგონი მაგიტო არ ჩაატარა ეს ქუჩის კონცერტი, რომ თქვენც არ დაგინახათ იგივე, იმიტომ რომ თქვენ ხო სულ პროპაგანდისტულ მედია საშუალებებს უყურებთ და ეხლა იმედის გვერდზე შევედი და არაფერი მსგავსი არ ჩანს, არანაირი არაფერი, საერთოდ მილოცვებია მარტო ულვაშებ დავარცხნილი ყაველაშვილი გილოცავს ახალ წელს. და გუშინ რუსთაველზე რაც ხდებოდა, ნახავდით ალბათ სოციალურ ქსელებში კადრებს, ხო? აღარ მინდა ეხლა მაგაზე ბევრი ლაპარაკის გაგრძელება. უბრალოდ მინდა მიხვდეთ, რომ როგორც ჩვენ გვატყუებენ რაღაცეებს, არაქოცებს. ზუსტად ისევე გატყუებენ თქვენ, უბრალოდ ჩვენ ცოტა ადრე მიხვდით მაგას, მაგრამ მიხვდა არასდროს არ არის გვიან და იქნება თქვენც მიხვდეთ რაღაცას, თორე გუშინ რუსთაველის გადაიგედა. ფეიერვერკიც გაუშვეს. როგორც გავიგე პოლიციელსაც წამოარტყეს თავში, დაუჭერიათ მე ის ერთ-ერთი ნასვამი უცხოელი, რომელმაც ვერ გაიგო რას უსინდა პოლიციელი, გააქანა და თხლიშა თავში თურმე და რა ვიცი რამეს თუ გეტყვის აბა შინაგან საქმეთა სამინისტრო მაგან ბავზე, მაგასაც დაველოდოთ ერთად, მგონია რომ არ გვეტყვიან. ხო და თქვენც ეგრე გატყუებენ როგორც ჩვენ რაღაცეებს და ეხლა ეს ამბავი ხო თქვენთვის უფრო მნიშვნელოვანია, გულახდილი ვიქნები, ხო? მე არ გამოვდივარ ქუჩაში და არ ვიძახი რომ უცხოელები არ შემოუშვათ. თქვენთვის რო უფრო მნიშვნელოვანია, ამ ამბავშიც რო გატყუებენ. არანაირი ეროვნული ხელისუფლება ეს არ არის და საქართველოს რო გაავსეს უცხოელებით, რუსები არ მიხსენებია, რუსები ნაკლები პრობლემაა, ვინმეზე, იმედი არ გონიათ, რომ რუსები ვინმეზე ნაკლები პრობლემაა, წუთას ეგენი არიან ჩვენი მტერი და რა ვიცი, ამაში მაინც ვთანხმდებით ალბათ. ხო და ყველაფერი ეს რო გააკეთეს ადამიანებმა, რუსთაველიც რო გადაკეტეს, ფოიერვერკიც რო გაუშვეს, პოლიციის მოთხოვნებსაც რო არ დაემორჩილნენ, რატო არ გატარდა შესაბამისი ზომები თქვენი აზრით? რითი განსხვავდებოდა ის ხალხი ჩვენგან? ვისაც გვიჭერენ ყოველფეხის გადადგმაზე. ერთადერთი რამით, ჩვენ ვართ ქართველები, ისინი არ არიან ქართველები და რა ვიცი, ვინ იცავს ქართველობას ამ ქვეყანაში, დაფიქრდით აბა ცოტა.